ოჯახში შვილები და დედა პირველ რიგში ერთად უნდა მართავდნენ ცირე კრებას, კონსილიუმს უნდა მართავდნენ, შემდეგ ამ კრების შედეგი ოჯახის თავს მამას უნდა წარუდგინონ და მამას თვალებში უნდა შეხედონ. მამამ კი თვალებში ღმერთს უნდა შეხედოს და თავისი ოჯახი უკან მობმული ღმერთს ანგარიში უნდა ჩააბაროს, ლოცვა კურთხევა უნდა თხოვოს, რომ ღმერთისგან დალოცვილი იყოს ყველა ოჯახი და ეს ღმერთმა დალოცოს ჩვენი ოჯახები. ქართული ეკლესია, ეკლესიის გაგრძელება არის ოჯახში და მაცხოვარმა თქვა ოჯახი, მცირე ეკლესია, და მე გილოცავთ მცირე ეკლესიის დღესასწაულს. აი ამ მიწაზე, სადაც დღეს ჩვენ მდგავართ, ქართველი ერი მამაცურად ხვდებოდა მისი სიმცირის მიუხედავად ყოველთვის გამარჯვებული გამოდიოდა. და ის ხალხი დღეს, რომელიც ჩვენ ჭკუას გვასწავლიან და გვარიგებენ ამხელა ისტორიის მქონე ადამიანებს და ისტორიის წარსულ ქვეყანას, ყოველთვის უკვირდა და დღესაც უკვირთ, როგორ ახერხებდა ქართველი ერი მრავალრიცხოვან მტერზე გამარჯვებას. პასუხი ერთია: მის უკან, ყველა მეომრის უკან ოჯახი იდგა, ოჯახის სიწმინდე იდგა და ოჯახის სიყვარული იდგა. მასთან ერთად იდგა ერის, ქვეყნისა და სარწმუნოების მომავალი. ჩვენთვის ყოველთვის პრიორიტეტი იყო, არის და იქნება ენა, მამული, სარწმუნოება. წელს არის გამორჩეული წელი, როდესაც აი მაგალითად ახალციხეში, რეგიონის ცენტრში, როგორც ახალციხელები, ასევე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები არიან შეკრებილები. ჩვენ ვხედავთ ჯავახეთიდან ჩამოსულ ხალხს, ბორჯომიდან ჩამოსულ ხალხს, ასპინძიდან, ადიგენიდან, და ეს არის განსაკუთრებული ემოცია. ესეთი წელი არ ყოფილა, წელს არის განსაკუთრებულად ბევრი ხალხი და ეს არის მისასალმებელი. მინდა ჩვენს რეგიონს, ჩვენს საქართველოს უსურო აი ესეთი დღეები, როცა ზმურად, სიყვარულით, ერთობით არის შეკრებილი სომეხიც, ქართველიც, მუსლიმიც და ყველა აფასებს ოჯახს და აფასებს ჩვენს ქვეყანას. მინდა მოგილოცოთ და მიულოცოთ სულიად საქართველოს ოჯახის სიწმინდის დღე. მე დღეს ვარ ბედნიერი, რომ მსვლელობაში რეგიონიდან ათასობით ადამიანი ღებულობს მონაწილეობას. ძლიერი ოჯახი არის საწინდარი, ძლიერი სახელმწიფოსი და ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ოჯახები იყოს ძლიერი ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ღებულობთ მონაწილეობას ორგანიზებაში, რათა იყო მომართვა იმისი, რომ იქნებოდა მსვლელობა და ჩვენ ხარი დაუჭირეთ ინსტიტუტის გამოცხადა დასაწყებით დღე. ხარი დაუჭირეთ, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ოჯახი და ოჯახური ღირებულებები. როდესაც გავრცელდა ინფორმაცია, ყოველ შემთხვევაში მე ახალციხეზე გესაუბრები. ახალციხიდან არ არის პრობლემა იმისი, რომ თვითონ სოფლიდან 20-50 ადამიანი და 100 ადამიანი ჩამოსული იყო თავისი ბანკანით, იქნება რეგულატორისი ეკირავდა ყველა სოფელში ის არის რეგულატორისები და გარკვეული სოფლებიდან მოხდა მოსახლეობის ჩამოსვლა. პატრიარქის კურთხევით, ხელისუფლების მხარდაჭერით დღეს გამოცხადა უქმე დღეთ, ასევე მნიშვნელოვანი ქართველი ერისთვის, ქართველი ხალხისთვის, რადგან ეს არის ოჯახის სიწმინდის დღე. გულოცავ სრულიად საქართველოს, უროცავ ყველა საქართველოს მოქალაქეს და უსურვებ ძლიერ წელში გამართულ ოჯახს ყველას. სიწმინდის დღეს აღნიშნავთ და დიდი სიამოვნებით მოვედი და დავესწარი, როგორც ქართველი, რომ ჩვენი ოჯახები იყოს მუდმივად შვიდი, წყნარი და რაიმე უბედურება არ დაგვემოქროს. გამოცხადებულია, არის დაშვენების დღე და მოვედი და საზეიმო მასზე შეკრებაზე ვარ. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ერისთვის. ეს არის სიწმინდის დღე. ეს სიწმინდე არის როგორც რელიგიური თვალსაზრისით, რომ ადამიანი უნდა იყოს წმინდა, ეროვნული, ასევე სხვა გაგებითაც, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ სიწმინდე და ეროვნული ერთიანობა უშველის ჩვენ პატარა ქვეყანას, ასე გადარჩებით სხვანაირად დაპირისპირებებით და ერთმანეთის შუღლით და დასმენით არაფერი გამოვა. მე ვიცი, რომ 21 საუკუნეში სამაეკლავნა ყველაზე მთავარი ოჯახია. ოჯახი უნდა იყოს გრებკი შუბუჩით ხარაში. ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეა. ძალიან გვიხარია. ყველა ჩამოვედით, ამ ზეიმს დავესწრებით, წავალთ სალოცავად, მივალთ დავესწრებით წირვას და ეს ყველაფერი ჩვენ ოჯახებს შეეწევა.